ხოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ინოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ფასები, კვირის მთავარი ეკონომიკური თემა სტუმართან ერთად. ეკონომიქსი, რადიო იმედის ფილტაპირეთერში. რეფორმის მეორე ეტაპი მიწის სისტემური რეგისტრაცია დაიწყო რა რესურსებਿਤგებმავსაჟარო რეესტრის ეროვნული სააგენტო მასშტაბური პროექტის განხორციელებასა და განსხოვებაა მიწის სისტემურ და სპორადულ რეგისტრაციებს შორის რა შეღავათებით ისარგებლებთ მიწის დაკანონების შემთხვევაში ხუთწლიანი რეფორმის შედეგები და გამოწვევები დღეს გადაცემაში პირდაპირ ეთერშია ეკონომიკის სტუდიაში ჟურნალისტი იrma ebralidze მუშაობს გამარჯობა იუსტიციის სამინისტროს საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტო მიწის სისტემური რეგისტრაცია დაიწყო სააგენტო 2022-24 წლების განმავლობაში ჩი საქართველოს 59 მუნიციპალიტეტში განხორციელებს სამზო და რეგისტრაციო საქმიანობებს მიწის რეფორმა დაწყებული 2016 წლიდან საინტერესო რა შედეგები აქვს დღეს უწყება სად იყო ყველაზე მეტი პრობლემა რაც ნიშნავს მიწის სისტემური რეგისტრაცია დეტალებზე ისაუბრებს დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე დავით დევიძე ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები სტუმარი ეკონომიკში Падно давид გამარჯობა. გამარჯობათ, მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის და ჩვენი ქვეყნის სადაზღვევობიუვისთვის ამნიშვნელოვანი რეფორბით დაინტერესებული. მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში დავიწყოთ ამ რეფორმასთან დაკავშირებით. გასულ წელს პარლამენტმა მიიღო შესაბამისი კანონი, შესაბამისი ცვლილებები და უკვე პირველი იანვრიდან წესით დაიწყო მიწის სისტემური რეგისტრაცია. თავიდან აი განმარტებისთვის რომ განმარტოთ რა იყო და რა იქნება პირველი იანვრიდან. დიახ, მადლობა. პირველი янვრიდან საქართველოს 49 მუნიციპალიტეტში ერთდროულად დაიწყო სისტემური რეგისტრაცია, რაც გულისხმობს სამმשאოების სამზონბელო და სარეგისტრაციო პროცედურების უშუალოდ საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს მიერ წარმართოს. ანუ მოსახლეობა, მომსახურებას მიიღებს თავის საცხოვრებელ მისამართზე, მათ აღარ მოუწევთ სამზონბელო სამმשאოებისთვის ფინანსების გაღება და ყველა პროცედურას, რაც კი დაკავშირებულია მიწის რეგისტრაციასთან და მათ შორის მიწის თვითნებურად თუ მიწის ნაკვეთით ფიტნებურათი დაკავებული მის რეგისტრაციასაც საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო უზრუნველყოფს. აქამდე ამას აგეერების კომისიები ახორციელებდნენ там უფრო ეფექტურად წარმართვისთვის და იმისთვის რომ დაიზოგოს მოსახლეობის ძრო და წარმართოს პროცესი უფრო დაჩქარებული რიტმით ამისთვის დაგინდა ახალი რეგულირება. ანუ მარტივად რომ ვთქოთ, მად მოქალაქეს აღარ ჭირდება იუსტიციის სამინისტროში მისვლა. შესაბამის დოკუმენტების წარდგენა ამ ყველაფერს თქვენ მიგიღართ ადგილზე და აკეთებთ. როგორ ხდება ეს, როგორ მოხდება, რომ იყოს გასაგები უფრო მეტად. კი ბატონო, პირველ რიგში მოხდება მოსახლეობის ინფორმირება, საინფორმაციო კამპანია მიმდინარეობს, მათ ეცნობებათ, ასევე და და შეიძლება საჯარო რეესტრის თანამშრომლები აცნობენ კონკრეტულად როდის ჩატარდება სამმზობელო სამუშაო რომ უნდა გამოცხადდნენ კონკრეტულ ნაკვეთთან მიმართებით როდის იქნება სამმუშაოების შესრულებული შემდეგ მოსახლეობა ერთი ან თელესოფლის აზომვა ხდება და შედგება აზომვითი ნახაზები მათ უშუალო მონაწილეობით მოსახლეობის უშუალო ჩართულობით პლანშეტებიც არიმართება პროცესი იქნება ელექტრონული წარმოება live რეჟიმში ეკნევა შესაძლებობა საშუალება რომ ნახოს თავისი მიწის ნაკვეთი როგორ გამოიყურება თავის მეზობლებთან მიმართებაში როგორი იქნება მისი კონფიგურაცია ფართობი და ეთახმებიან ერთმანეთს რაც გამორიცხავს ზედების დავებს პრობლემებს რომელიც აქამდე ჰქონდათ შეესაბს სახელობობასთან მივიღებთ აბსოლუტურად თუ მაინც ექნება რაიმე gaukveloba ამ შემთხვევაში რა ხდება თუ მაინც იქნება gaukveloba ამ ამ შემთხვევაში სისტემურ რეგისტრაციის ფარგლებში ასევე სრულად უფასოდ მონსახურებია იქნება მედიაციის, რომელსაც არ მართავენ ნოტარიუსები და მათ შორის საჯარო რეესტრის თანამშრომლები მე დასაწყი შეაღნიშნე რომ ეს მოხდება 59 მუნიციპალიტეტში გარდა თბილისი ბათუმი ქუთაისი რუსთავი და ფოთი სატო ეს ქალაქები რატომ ვერ მოხდა ქართულად ეს მოგხსენება წინა თვით მართველი ქალაქები მათ გააჩნიათ თავიანთი განვითარების გეგმები ყავს საკუთარი დაფინანსებული ადმინისტრაციული ორგანოები რომლების ახორციელებენ პროცედურებს კონკრეტულად წარმართავენ მიწის პოლიტიკას და ამ ტერიტორიებზე სასოფლო სამეურნეო საავარგულები, ნაკლებია და მთავარი აქცენტი ამ შემთხვევაში გაკეთებულია მოსახლეობის იმ ნაწილზე, რომელსაც უფრო შეფერხებული აქვს სერვისებთან წვდომა, რომლებისთვისაც მშნიშნულოვანია, რომ ადგილზე მიეწადოს მომსახურება და ეს პირველი პრიორიტეტია. ეს არნიშნავს, რომ იგივე მოქმედი მექანიზმები თქვა, თვითმართველ ქალაქებშიც არ არის, რაც გამოიხატება შემდეგში, რომ დოკუმენტების სისტემატიზება, საჯარო რეესტრის მხრიდან Uh... ანალიზი კონკრეტული საბუთების შეფასება ისე იგივე პრიнциპით აწირიმართება და მათ ვისაც არის ის გამარტივებული პროცედურები შენარჩუნებული თქვენ ახალღაზეთ საუბრობთ ეს საკმოჭრომატევადე სამშაუა ყოველ შემთხვევაში საჯარო რეესტრის რესურსი არის შესაბამისი რესურსი ან დაახლოებით რა რაოდენობის მოცულობის მიწაზეა საუბარი იმიტომ რომ 5 წელს განმავლობაში სულ დარეგისტრირებულია 133 მიწების რა რესურსზეა რა ფართობებზეა ამჟამად საუბარი და და კონკრეტოთ ეს არის მხოლოდ სასაფლო სამეურნეო დანიშნულების თუ ყველა ტიპის მიწა. კი ბატონო, მადლობა. პირველ რიგში თქვათ რომ ეს შეიძლება ნებისმიერი დანიშნულების მიწის ნაკვეთის როგორც სასოფლო, ისე არასასოფლო მიზნობრივი დანიშნულების. აა შეიძლება მოგაწოდოთ ზუსტი ინფორმაცია დღეისთვის არსებული მდგომარეობის შესახებ. თელი ქვეყნის მასშტაბით დღეის მდგომარეობებით რეგისტრირებულია 4.582.000 ჰექტარი მიწის ნაკვეთი. აქედან 2016 წლის 1 აგვისტომდე, ანუ ანუ სანამ დაიწყო მიწის რეგისტრაციის რეფორმა, რეგისტრირებული იყო 1.197000 ჰექტარი, ხოლო 5 წლის განმავლობაში დარეგისტრიდა 1.384000 ჰექტარი, რაც გაცილებით მეტია ვიდრე წინა 30 წლის შედეგი, ანუ 5 წელიწადში დარეგისტრიდა იმაზე მეტი მიწა, ვიდრე მანამდე გასულ მთელი საქართველოს დამოუკიდებლობის არსებობის პერიოდში. ich lat drei stgomarobit dasaregistriro projekt darcheniliya 800000 hektari uh uh da matshoris dasazustebeli dasakorektirebeli sheizloba ipos 200000 hektarze meti rats achvena chuanma saregistratsio praktika es sasoplosamernu danishlovis metsertsia jamura jamura sakarmidamon nakvetebsatsa chexeba ogon dak ar shedis anu amunasemshi ar shedis okupirebuli territoriebi da tqis fondi romeli sakmaud mashtapulia chuan kweqnistvis rats shexeba а материалу ресурсов 20 21 წლის განმავლობაში იუსティციის მინისტრის უშუალო ჩართულობით და საქართველოს თავდაცვის ხარდაჭერით ჩატარდა ძალიან დიდი და შრომატევადი სამუშაოები, კერძოდ, მობილიზებულია დღეის მდგომარეობით 500 რეგისტratorის საჯარო რეესტრის მიერ, რომელიც არის გადამზადებული და სად არის დაწყოს რეგისტრაცია, ასევე 467 ამზომველი, რომელიც გაიშლება მთელი ქვეყნის მასშტაბით და წარმართავს ამ საველი სამუშაოებს. 170 მაღალი გამავლობის ავტომობილი ეს ყოველთვის თანამშრომელია თუ კარტოგრაფის სტრუქტურებიდან და 170 მაღალი გამავლობის ავტომობილით შესაბამისი 233 GPS rover-ის ამზომილო ხელსაწყო რომელიც სანტიმეტრი სიზუსტით აზომავს კონკრეტულ მიწის ნაკვეთებს 233 პლანშეტი ასევე რომელიც უზრუნყოფს ელექტრონული წარმოების ადგილზე წარმართოს რაც ნიშნავს რომ მფლობელისთვის რეალურ დროში планшетиთ იქნება შესაძლებელი ნახოს კონკრეტულად როგორ გამოიყურება მისი სასურველი მიწის ნაკვეთი მისი მეზობლებენ ნაკვეთებთან მიმართებით როგორია საზღურების მდებარეობა ხომ არ არის ზედება და გადაფარვა რათა აღმოფხვრათ ის პრობლემები რაც წლების განმავლობაში არის დაგროვებული და ეს საზო ეს დარეგისტრირება ხდება ძველი დოკუმენტების ბაზაზე რაც იდნახება საჯაროეში თუ როგორ უნდა მიხვდეთ მაგალითად რო X ვიღაცას ეკუთვნის ამ მიწის ნაწილთან თან სამშაო ჯგუფები ზეკაა არქივებიდან ყველა ინფორმაცია დამუშავებულია ეროვნული არქივიდან, საჯარო რეესტრის არქივიდან და სხვა ადმინისტრაციული ორგანოების არქივიდან. ეს ინფორმაცია შეყვანილია კონკრეტულად ელექტრონულ მონაცემთა ბაზებში და ამ ბაზებში ასახული მონაცემები ხელმისაწვდომია ველზე უკვე პლანშეტის საშუალებით მოსახლეობისთვის, რომ მათ ნახონ რა უფლებრივი მდგომარეობა აქვთ, რა მიწები რეგისტრირებულია, რა ფართობია რეგისტრირებული, რა დარჩა დაសារეგისტრირებელი. თუ თუ და თუ და ეს არის რეგისტრირებადი ფარტობიクイ ამოწურულია, მათ უკვე შეუძლიათ ისარგებლონ თვითნებურად დაკავებული მიწის ნაკვეთზე აღიარების საბჭობთ, რასაც ასევე საჯარო რეესტრი წარმართავს და ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი რეფორმის წარმატებისთვის. თვითნებურად რაც ნიშნავს, ანუ არეკუთნის მიწა, შემდეგ ამ მიწაზე აქვს ან სახლი ან მოსავალს იღებს, შეიძლება რომ დაუკანონდეს, თუ მას მოდავე არ ეყოლება, როგორ ხდება ეს იურიდიულად. 2007 წლიდან საქართველოს მოქმედებს ფიზიკური და კერძო სამართლის იურიდიული პირებისთვის თვითნებურად დაკავებული მიწაზე საკუთრების უფლების აღიარების კანონი რაც გულისხმობს შემდეგს ეს არ ნიშნავს მაინც და მაინც თვითნებურად დაკავებული მიწებს ეს ნიშნავს მიწის ნაკვეთებს რომლებიც შეიძლება მესახლებებმა насиლი მართლას თვითნებურად დაიკავა და ფლობს უკვე მაგრამ როდესაც მეპატრონი აქტრია და რეგულარული მიწების განმავლობაში როგორც საკუთარს ან შეიძლება თავის ძროზე 90-იან წლებში მნიშვნელოვანი სისტემური ხარვეზების გამო რეფორმა როდესაც ჩატარდა ვერსაც მოხდა მიწების განკერძოება а матвис არ იქნა გადასემული უფლების დამოდასტურებელი დოკუმენტი ან მოსახლეობისთვის რო განმარტოთ შეიძლება ისინი თვლიან და მართლებს არიან ვოლსაც ამობინების მიწის ნაკვეთი თქვა თვითნებურად არ დაუკავებიათ მაგრამ თუ დოკუმენტი არისებინება დაიკარგა განადგურდა ან თავის ძროზე მოხელი არ მოამზადა არ გადასცა მას შესაბამისი დოკუმენტი ეს ნაკვეთები განიღილება სწორედ ამ წესით ანუ ეს ტერმინი თვითნებურად დაკავებული მოიცავს ა ორივე მიმართულებას. ერთ მართლაც პირდაპირი ენობრივი გაგებით რასაც გულისხმობ თვითნებურად დაკავებას და მეორე, როდესაც დოკუმენტები არისებნება, აღარ დარჩა არქივში არანაირი ინფორმაცია, ამ შემთხვევაში სახელმწიფო საქსეს შეთავაზება, რომ უშუალოდ რეესტრმა დღეს უკვე უპასუხოს და თუ ის ფაქტობრივად ფლოფს მიწის ნაკეთს და მას უდასტურებენ მის რეგისტრაციო ბლოკში, მეoverline ორი მეზობელი რომ ნამდვილად პროფს მიწის ნაკვეთს უკვე 2007 წლამდე ანუ მიწის რეგისტრაციის რეფორმამდე და კანონის ამოქმედებამდე მაშინ ისინი შეძლებდნენ ამ მიწის ნაკვეთის საკუთრების უფლების მოპოვებას და ეს ფოლფერი მოხდება ადგილზე და ამ ამოქმედება სადაჭირდება არცat მისვლა და დღეს თავaris ეახლレ რომ საჯარო რეესტრი უკვე უშუალოდ თვითონ წარმართავს ამ პროცედურებს და აღარ ჭირდება მას მუნიციპალური აღმას აغيარების კომისიების დახმარება და სხვა ადმინისტრაციული ორგანოების ნერვებთან არის დაკავშირებული და მათ შორის აქამდე მოქმედებდა წესი რომ ხოლო დისეთი მიწის ნაკვეთის აღიარება იყო დასაშვები რომელიც ისედაც შენობა ნაგებობა ან იყო უკვე რეგისტრირებული მიწის ნაკვეთის მომიჯნავე დღეს საჯარო რეესტრის ეს შეზღუდვა არ არსებობს ანუ საჯარო რეესტრს აქვს უფრო ფართო дискრესია და მას შეუძლია მიიღოს უფრო მოსახლეობისთვის სასურველი გადაწყვეტილება. აი მაგალითად, სახლი რომელიც არის რეგისტრირებადი და რაღაც რაღაც კონკრეტულ მიზანზე, ხო? თქვენს მიერ მოხდება მიწის დარეგისტრირება ამ შემთხვევაში და თავისთავად ეს ავტომატურად გამოიწვევს სახლის რეგისტრაციას? იურიდიულად როგორ არის? ეს ის კი, მიწის ნაკვეთზე განთავსებული შენობა-ნაგებობა არის მიწის ნაკვეთის არსებით შემდგენილი ნაწილი. ამ დროს ხდება როგორც მიწის ნაკვეთის საძრების საძონობა, ასევე დაიტანება შენობა ნაგებობაც საჯარო რეესტრის მიერ მომზადებულ აზონიტ ნახაზზე და მესაკუთრე იрегистриრებს როგორც მიწას, ასევე შენობა ნაგებობას. ორივე ერთად დარეგისტრირდება, თუ რა თქმა უნდა, ეს არ არის დარეგისტრირებადი. იგით რა მეინტერესებს, ეს თქვენ ეტაპობრივად დაიწყებთ რეგიონებში თუ ყველგან ერთად გაიშლება ეს პროცესი და როდიდან უკვე დაწቀბულია 49 მუნიციპალიტეტში 2022 წლის 1 იანვრიდან. იუსტიციის მინისტრმა 31 დეკემბერს 2021 წლის გამოცაბრძანება, რომელიც მიხეთითას დაიწყო სისტემური რეგისტრაცია, ხოლო რაც შეიძლება სამუშაოებების რიგითობას, ეს არიმართება შესაბამისი გეოგრაფიული მეტეოროლოგიური პიროვნების გაერთიანებით, მაგალითად, ხა მაღალთიან რეგიონებში, სამთავაში უფრო პრობლემური იქნება, ხო, აზომიტის სამუშაოების წარმოება, ამიტომ შესაბამისი სამუშაოებების გეგმას კაცერს უშუალოდ საჯარო რეესტრსა, რომელიც აგენტო და ეს გეგმა უკვე დამუშავებულია და რაც შეიძლება გრაფიკს. ყველა მუნიციპალიტეტი ჩი თანაბრად იქნება სამმუშავები გაშლილი. თ титуოულ წილის ბოლოს, თ титуოულ მუნიციპალიტეტში აუცილებლად იქნება 1-3 ნაწილი რეგისტრირებადი. ანუ ადმინისტრაციული ერთეულების 1.3 და გეოგრაფიულად მუნიციპალიტეტის და თ титуეულის ერთ დროულად 2022 წელს დასრულდება. 2022 წელს შესაბამისი მეორე ნაწილი და 2023 წელს დასრულდება მთლიანად ყველა მუნიციპალიტეტში. ანუ 2 წლის განმავლობაში 2024 წელს შეიძლება ვთქვათ რომ არცერთი სახლი, არცერთი მიწა არ იქნება დაურეგისტრირებელი და კერძო მესაკუთრის гараჟი. ეს არის პრობლემა მაქსიმუმი. ყველა მიწის ნაკვეთი იქნება აზომილი და დარეგისტრირებული თითოეულობად მესაკუთრე და ასევე საყოფਤਰების უფლება არ არის თავური ხო არის ასეებს სოციალურ ნიიტო უფლებები რომ გიწ მაგალითად შეიძლება მოსახლეობას აქვს ესენც იქნება აგრისხული და მიწის ნაკვეთზე დაკავშირებული რა სახელმწიფო მისცემს სა xãულებას განსაზღვროს კონკრეტულად რომელ ტერიტორიაზე რა მიმართულებით არის დღეს სხვა სხვა მიზნობრივი სოფის მეურნეობის პროგრამების განხორციელება შესაძლებელი და უფრო პრიორიტეტული ეს გასაგებია სისტემური რეგისტრაციასთან დაკავშირებით მაგრამ როცა ამ ყოლაფერ საჯარო რეესტრში გააკეთეს პორადულით რატომ დამოგმართოთ მაშინ ანუ აქ რა რა სიმხში дарча ეს פאנג'არა ღია ვისთვის дарча და როგორ შეიძლება რომ გამოიყენონ მე თუ ვიცი რომ მიწა სახელმწიფო დამი რეგისტრირებს მე რატო მივმართავ თუ ძროის სამბავი არ არის ხოლმე მადლობა კითხვისთვის მთავარი ამ საკითხი არის შემდეგი 2016 წლიდან ოდესაც კანონი იქნა მიღებული და დაიწყო მიწის რეგისტრაციის რეფორმა ორივე მიმართულება განისაზღრა რეგისტრაციის ორი წესი სისტემური და სპორადული პირველ ეტაპზე ანუ დემდე უფრო დიდი მასშტაბით მიმდინარეობდა სპორადული აა რეგისტრაციის წესით მიწის რეგისტრაცია რაც გულისხმობდა მოსახლეობის მიერ განცხადების ჩაბარებას და მათ უნდა მომემზადებინათ უშუალოდ თვითონ აგზონეთი ნახაზები. ანუ დანაშაული ყოველფერი უფასოა იყო. იმათო. დანაშაული ყოველფერი უფასოა იყო, ანუ დოკუმენტების შეგროვება და სისტემატიზაცია და ასე შემდეგ. აი დღეს როდესაც უკვე რეისტერმა შეძლო არსებული პრაქტიკის ანალიზი, ჩაატარდა საპილოტო რეგისტრაციო სამუშაოები სხვადასხვა მუნიციპალიტეტში. ფასო, ქეუ გრაპული ნიშნი ჩერშეულ ადმინისტრაციულ ერთეულში. იმისთვის რომ ჩვენ გწოდბოთ და ზუსტად რა შევეხებოდით, როდესაც დაიწყებდით თელეკვეყნის მასშტაბით სამმუშაოებს. მოხდა რეესტრის აღჭურვა, უკვე შესაძლებელი გახდა ადამიანური კაპიტალის არსებობით და მატერიალური რესურსების საფუძველზე ჩვენ გავშალოთ თელეკვეყანაში სარეგისტრაციო სამუშაო. ხოლო იმ ხალხისთვის, ვისაც, მაინც თქვა ამ სიტყვაზე, აქვს ინტერესი, რომ ვერი დაილოდება, და ძალიანი ჩicareba, ამისთვის რჩება სპორადული მიმართულება და მას შეუძლია ასევე მოამზადოს თვითონ ისე ნახაზი როდეს. დიახ, ამ შეხოშულ საკითხებს მოსაკრებელი და ის დაძგენილია, ხო? კი, მოსაკრებელი და დაძგენილია საჯარო რეესტრის სახე ა საჯარო რეესტრის მომსახურებები არის დამტკიცებული საქართველოს თავრობის 500 მსხრე დაძგენილებით და იქ არის გაცემილ საფასურები. და კიდევ ერთი დეტალი, ვისაც უკვე დაწყებული აქვს სპორადული რეესტრ აცია მიწის, მაგრამ ვერ მოესწრო და გარკვეული დაბრკოლებები ჭირდება. ხო, ეხა ხო არ ხდება, არის რაღაც შეფერხებები. მათვის, როგორ გაგძლდება ეს პროცესი, თუ სისტემურთა ჩაერთონ, თუ გაგძლდება პროცესი როგორ იქნება. ხვდებით ხო, რაც გეკითხებით? გასაგებია. თavari, ერთ-ერთი თavari საפוძველი სისტემური რეგისტრაციის თელ ქვეყანაში წარმოებისთვის სწორედ ერთ-ერთი მთავარი ინდიკატორი იყო რომ ფერხდებოდა საალკეული ადმინისტრაციული ორგანოებიდან საჯარო რეესტრისთვის ინფორმაციის მიწოდება. როგორიც იყო მაგალითად აغიარების კომისიები ან მუნიციპალიტეტში მიწის ნაკვეთის მდებარეობის დასადგენად გადაგზავნილი საბუთები, ასეთი განცხადებები საჯარო რეესტრის უკან დაუბრუნდება კანონის თანახმად 10 დღის ვადაათ მუნიციპალიტეტებს რომ ამ 10 დღის ვადაში დააბრუნონ ეს განცხადებები რომელთაც ახლა უკვე ამახალე დიახ 10 იანვრიდან აიქრო და ქაროზე ვეღარ შემოდებენ арелеты понуда дааברוнун сажаро реестри уканати дигис гамаулубаши да шендек сажаро реестри ушуалот витон да асрулөт самзармообепс исеве уфасот рогорс манамде иго их сапасури ар икнеба кадасахтали. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, მინდა გისრულოთ წარმატებები, მე ვფიქრობ რომ ეს საკმაოდ მასშტაბური პროექტია და ჩვენ ამ პროექტზე სასაუბროт исеве могвецема. Дро самцохрарот ჩვენе хомда давосрулот кадацема винайдан националوانی амбеби хтеба коеқанაში да сулмаре саинформацио самсахуре гаагзелებს мушаобас пирдапиретერში ме ше სენატრომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე დავით დევიძე. მასშასე სისტემური რეგისტრაცია მიწის უკვე დაიწყო და თავად მოგაკითხავენ საჯარო რეესტრის წარმომადგენლები და ყველა მიწა, როგორც ბატონმა დავითმა აღნიშნა, მაქსიმუმ 2 დღის განმავლობაში იქნება დარეგისტრირებული მე მომავალ ხუთ ჩაბათამდე გემშობებით მოვდგეთ.